ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ წიფნარში ევრო სტანდარტების მქონე სკოლა შენდება. საგანმანათლებლო დაწესებულები სარგებლობას მოსწავლეები და პედაგოგები უკვე მომავალი წლიდან შეძლებენ. მშენებლობა დღეს განათლების მინისტრმა თამარ სანიკიძემ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად მოინახულა. Ძველი ავარიული საბავშვო ბაღის შენობაში შეხიზნული წიფნარელი ბავშვები და პედაგოგების შემოდგომაზე სწავლის დაწყებას ახალ სკოლაში იზეიმებენ. სოფელ წიფნარის სკოლა ერთ-ერთია იმ 9 სკოლიდან, რომელთა მშენებლობასაც სამინისტრო საქართველოს მასშტაბით ახორციელებს. Არა აქვს სკოლის მშენებლობას მარტო სკოლის და საგანმანათლებლო დატვირთვა, ამას აქვს სოფლის გადარჩენის, სოფლის არსებობის, სოფლის მომავლის დატვირთვა, ასე ვიტყვი და სწორედ ამიტომ ზრუნავდით ჩვენ ათეული წლების განმავლობაში, რომ სოფელში აშენებული იყოს სკოლა. განათლების მინისტრმა თამარ სანიკიძემ დღეს გურიის გუბერნატორთან გიორგი ჩხაიძესთან ერთად სკოლის მშენებლობა მოინახულა და ადგილობრივებს შეხვდა. Სკოლის არარსებობა ძირითადად იწვევს ხალხის მიგრაციას დაბაში, რომელიც ქვეყნისთვის ყველაზე მეტად საზიანოა, აქედან გამომდინარე ყველაზე პრიორიტეტი ჩემი მოსაზრებით უნდა იყოს მაღალმთიან სოფლებში სკოლების რეაბილიტაცია, რომლის მაგალითიც ერთ-ერთი ეს გვაქვს და აქედან გამომდინარე ამის გარდა კიდე მინისტრისაგან მივიღეთ გარანტიები, რომ ეს გაგრძელდება და მასიურად მაღალმთიან სოფლებში სკოლების რეაბილიტაცია დაიწყება და ახლის მშენებლობები იქ სადაც რეაბილიტაცია იქნება შეუძლებელი. დიდი ხანია ეთხოვნენ აქ სკოლის მშენებლობას, მაგრამ სამწუხაროდ აქამდე არ მოხერხდა. იწყება ახლა კიდევ სარეაბილიტაციო სეზონი და ამ რაიონში გვაქვს არაერთი სკოლის რეაბილიტაცია დაგეგმილი. შარშანაც განხორციელდა 35 სკოლის რეაბილიტაცია და ასევე დავიწყებთ ჩვენ კიდევ ორი ახალი სკოლის მშენებლობას ამ რაიონში. ამიტომ მოლოდინები ძალიან დიდია, ძალიან შემართებულია ხალხი, სოფელი მადლიერია და ვფიქრობთ, რომ ასეთი ქმედებებით ამ სოფლებში ძალიან შეუწყობთ ხელს განვითარებას და ახალგაზრდების მაქსიმალურად ჩართულობას საგანმანათლებლო პროცესში. წიფნარში ახალი სკოლის მშენებლობა რამდენიმე თვეა დაიწყო და ოქტომბრის შუა რიცხვებში დასრულდება.